მე ვარ ქეთა ბარამიძე, სახიობი. მე ვარ ლევონ თედორაძე, ბათუმის დრამატული თეატრის მსახიობი. მე ვარ ტიტე კომახიძე, 48 წლის მსახიობი. გამარჯობა. მე ვარ სესე მიქავა, მსახიობი. ეს არის ადგილი, სადაც მეძლევა შესაძლებლობები, რომ გამოვავლინო ჩემი თავი. თეატრი არის ჩვენთვის ცხოვრების შემოდგენილი ნაწილი. თეატრი არ არის დაწესებულება, სადაც ხარ და დადი ხარ, იმიტომ რომ იხდიან ჯამადირს. ანუ თეატრი ჩვენთვის არის ცხოვრების ნაწილი, ალბათ, იმიტომ რომ ჩემი ცხოვრების უმეტეს ნაწილს უკვე თეატრში ვატარებ და ასეც ვაპირებ გაგრძელებას. არის ჩვენთვის თეატრი. დავით, ყველაფერი ალბათ. ოჯახი არა. არც ის არა ქვია საყბარი. არც უბრალოდ სამსახური. რაღაცა რომელიც მაძლევს ძალიან ბევრ რაღაცას და რომელსაც მე აქვს ასევე ძალიან ბევრი რაღაც. რომელიც მიყვარს. რომელი თეატრი იქნებოდი ექიმი და ალბათ ისე ჩემ ქალაქში. მე ჩემს პროფესიაში ზუსტად ვხედავ ჩემს თავს. სხვაგან, რა ვიცი, არც წარმომიდგენია ჩემი თავი. ძალიან რთული შეკითხვა. რომ არა თეატრი, ალბათ ვიქნებოდი თეატრში. ა. რა ვიცი, რომ არა თეატრი, ალბათ ჟურნალისტი. საათ? ეგეც არ ვიცი. სადაც მომიწევა. ჩემი აზრით, მაყურებელმა უნდა მიიღოს ის სიამოვნება, რასაც ჩვენ ვღებულობთ სცენაზე და ჩემი აზრით, სწორად უნდა მივაწოდოთ მაყურებელს ეს განცდები, ასე რომ ვთქვათ და არ უნდა მოაკლდეს ამ ხელოვნებას ჩემი აზრით და ამიტომ უნდა იარონ აუცილებლად თეატრში. თეატრი იძლევა საშუალებას პირდაპირ და მართალი სიტყვა თქვა და მოუწოდებ ყველა ახალგაზრდას, რომ იაროს თეატრში, ნახოს სპექტაკლები. და მეიღოს განათლება. იმიტომ რომ თეატრი როგორც სკოლა, ესევე სახელმწიფო არის განათლების ერთ-ერთი სფერო. თეატრში რომ მოვიდნენ, იმიტომ რომ გაერთიანდნენ, თეატრში რომ მოვიდნენ, იმიტომ რომ მიიღონ ინტელექტუალური განათლება. თეატრში რომ ძალიან ბევრი ამის გამო შეიძლება თეატრში მოვიდეს ადამიანი, გააჩნია ვის რა უნდა და ვისთვის ჭირდება თეატრი. ბევრი მიზეზია რა. გააჩნია როგორ ხასიათზეა. ზოგჯერ იმიტომ უნდა მოვიდეთ, რომ სარგეში ჩავიხედოთ. ზოგჯერ იმიტომ რომ სარგექი არა საკუთარი თავიც დავივიწყოთ. ზოგჯერ იმიტომ რომ პრობლემებზე ვიფიქროთ, ან გვაფიქრონ. ზოგჯერ იმიტომ რომ დავივიწყოთ, რა ვიცი. და თუნდაც იმიტომ რომ ამდენი ხალხი შრობობს იმისთვის რომ თქვენ მოხვიდეთ თეატრში და მე ნახოთ რა.